თქვენ დაკავებული ხართ მოსამართლის განჩინების საფუძველზე საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 329 მუხლის მეორე ნაწილით გათვალისწინებული დანაშაულის ჩადენისთვის. თქვენ გაქვთ უმილისუფლება, კითხვებზე პასუხის გაცემისაგან თავის შეკავების უფლება, უფლება არ დაიბრალოთ დანაშაული, ადვოკატის სკოლის უფლება და რასაც ახლა იტყვით, შესაძლოა თქვენს წინააღმდეგ გამოყენებული იქნეს სასამართლოში. თქო დავატოთ პროფილები. დაკავებული ხართ დიდი ოდენობით ქთამის აღების ფაქტზე. ქმედება გათვალისწინებული საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 329 მუხლის მეორე ნაწილის ბ-ქვე პუნქტით. თქვენ გაქვთ უმილისუფლება, ადვოკატის სკოლის უფლება, უფლება არ დაიბრალოთ დანაშაული, კითხვებისგან თავის შეკავების უფლება. ყველაფერი რასაც იტყვი შესაძლებელია გამოყენებული იქნას თქვენს წინააღმდეგ. დადეთ ბორკელები. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ანტიკორუფციული სააგენტოს თანამშრომლებმა გატარებული ოპერატიულ სამძებრო და საგამოძიებო მოქმედებების შედეგად დიდი ოდენობით ქრთამის აღებისა და უკანონო ქმედების შესაძენად ქრთამის მიცემის ფაქტზე ბორჯომის მუნიციპალიტეტის მერის ინფრასტრუქტურის არქიტექტურისა და ზედამხედველობის სამსახურის ყოფილი უფროსი და ერთი პირი დააკავეს. გამოძიებით გინდება, რომ 2020 წლის იანვარში ქალაქ ბორჯომში მცხოვრები პირი დაუკავშირდა ბორჯომის მერის ინფრასტრუქტურის არქიტექტურისა და ზედამხედველობის სამსახურის უფროს და სთხოვა დახმარებოდა ბორჯომის მუნიციპალიტეტის სოფელ ჭობისხევში მდებარე საკომლო ჩანაწერით მის ფლობელობაში არსებული მიწის ნაკვეთის რეგისტრაციაში. იმის გათვალისწინებით, რომ მიწის მოცემული ადგილმდებარეობა აღნიშნულ პირს არ აკმაყოფილებდა, შესთავაზა მიწის ნაკვეთის რეგისტრაცია მოეხდინათ ტურისტული მიზნებისათვის პერსპექტიულ ადგილას, რის სანაცვლოდაც ქრთამის სახით შესთავაზა დასარეგისტრირებელი მიწის ნაკვეთის ნაწილის ან შესაბამისი ღირებულების ფულადი თანხის გადაცემა. აღნიშნულ შეთავაზებაზე ბორჯომის მუნიციპალიტეტის მერიის მაღალჩინოსანი დათანხმდა და დაპირდა, რომ სამსახურებრივი უფლებამოსილებისა და ავტორიტეტის გამოყენებით უზრუნველყოფდა სოფელ ჭობისხევის წმუნებულს გაეცა მიწის ნაკვეთის იდენტურობის ყალბი ცნობა, რის საფუძველზეც მოხდებოდა 46737 ლარის ღირებულების 10000 კვადრატული მეტრი ფართობის სახელმწიფო კუთვნილი მიწის ნაკვეთის უკანონოდ რეგისტრაცია. საქმეზე გატარებული ოპერატიული და საგამოძიებო მოქმედებების შედეგად დანაშაულებრივი ჯგუფის წევრებმა ვერ მოახერხეს მიწის ნაკვეთის რეგისტრაცია და მხილებულ იქნენ მართლწინააღმდეგო ქმედების განხორციელებაში. გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 329 მუხლის მეორე ნაწილის ბ-ქვე პუნქტით და 329 მუხლის მეორე ნაწილით მიმდინარეობს. გამოძიება საწარმოებს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ანტიკორუფციული სააგენტო.